ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელმა პროექტი ძლიერი სოფელი მოქნილი მმართველობის ფარგლებში ადგილობრივ დაინტერესებულ მხარეებთან შეხვედრა გამართა. გასახულო საკითხს კლიმატის ცვლილება, სოფლის მმართველობა და მიღწეული შედეგების პრეზენტაცია წარმოადგენდა. გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივა მიზნად საქართველოს რეგიონებში მდგრადი თემების ჩამოყალიბების ხელშეწყობას ისახავს, რომელიც მოსახლეობას საშუალებას მისცემს კლიმატურ პირობებს გაუმკლავდნენ და სოფლის წიაღისეულის მიღება ბუნებისათვის ზიანის მიყენების გარეშე შეძლონ. პროექტი ჰოლანდიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. აღნიშნული ინიციატივა კლიმატის ცვლილება ძლიერი სოფელი მოქნილი მმართველობა ხორციელდება 2012 წლიდან, როგორც კახეთის რეგიონში, ისევე აჭარის რეგიონში. ორ-ორი მუნიციპალიტეტი გვაქვს აღებული კახეთში მუშაობთ, დედოფლის წყაროში და საგარეჯოში, ხოლო აჭარაში, ქედაში და ხელვაჩაურში. აღნიშნული ინიციატივის ფარგლებში განხორციელდა სხვადასხვა ღონისძიებები, მათ შორის ტრენინგები და სემინარები, რომლებიც მიმართული იყო ადგილობრივი დაინტერესებული მხარეების ცნობიერების და უნარშესაძლებლობების გაზრდის თვალსაზრისით. მერის სისტემში განხორციელდა რამოდენიმე პროექტი. ერთ-ერთი არის წყლის ჰელიოგამაცხელებელი მზის ენერგიაზე, რომელიც არის ძალიან კარგი და ეფექტური იმისათვის, რომ შეგვიძლია ნებისმიერ ბენეფიციარს, რომელსაც ერთანადგარი ექნება ოჯახში დამონტაჟებული, წყლის განმავლობაში ექნება თბილი წყალი. მაგალითისთვის გეტყვით, რომ მერში 85 გრადუსი არის უკვე თბილი წყალი ერთ-ერთ ბენეფიციართა. სამავლოდ, რა თქმა უნდა, იგეგმება არის საუბარი ელექტრონწყემსის და მზის ჰელიოგამანაცებელზე, რომელიც შეიძლება მზის ენერგიით ქუჩებისა და ესეთ ჩამნელებული ადგილების განათება.